კვირას 2 მარტს ყოვლად წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღევლინა. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღევანდელ დღეს იხსენებს სამოთხიდან ადამის განდევნას. ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე თეოდორე აჭარელს, ოსმალთაგან წამებულს, წმინდა დიდმოწამე თეოდორე ტირონს, მართალ მარიამნას, ფილიპე მოციქულის დას, წმინდა მოწამე მინა კალიკელაძს, წმინდა მღვდელმოწამე ერმოგენის, სასწაულთმოქმედს. ღვთისმსახურება საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა შიომ მრევლი დალოცა და ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს, რომელსაც ეწოდება მიტევების კვირა. გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას. მიტევების კვირა ეწოდება, იმიტომ რომ დღეს წმინდა სახარებიდან იკითხება უფალ იესო ქრისტეს სწავლება მიტევების შესახებ. ასევე ტრადიციისამებრ სრულდება შენდობის წესი. თუ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეცოდებებს, თქვენც მოგიტევებთ მამა თქვენი ზეცათა თქვენს შეცოდებებს. ხოლო თუ არ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეცოდებებს, არც მამა თქვენი მოგიტევებთ. აი ასეთი სიტყვები მოისმინეთ დღეს თქვენ წმინდა სახარებიდან და იმავე ქადაგებაში იქვე უფალი იესო ქრისტე ამბობს: ნუ განიკითხავთ, რათა არ განიკითხოთ. აი ამ სიტყვებით მიგვითითებს ჩვენ გზას ღვთის სასუფევლისკენ, სულის ცხონებისკენ. ეს გზა კი მხოლოდ ერთია, გზა სიყვარულის, რომელიც იწყება არ განკითხვით. აი ჩვენ ისე მივეჩვიეთ ამ განკითხვას, რომ თითქმის ყოველ ნაბიჯზე განვიკითხავთ ერთმანეთს დიდი თუ პატარა ცოდვებისთვის. და განუკითხველობა კი ისეთი სულის მდგომარეობაა, როდესაც ფიქრითაც კი არ განვიკითხავთ ადამიანს. სადაც არის განკითხვა, იქ არ არის სიყვარული, მაშასადამე არ არის სულის გადარჩენაც და ქრისტიანული ცხოვრებაც. და დავფიქრდეთ ჩვენ, გვაქვს ჩვენ ასეთი სიყვარული და განუკითხველობა? რა თქმა უნდა არა. მაგრამ როგორ მოვიქცე მე თუ არ მაქვს ასეთი სიყვარული, რომ არავინ არ განვიკითხო? რა გავაკეთო? აი ამაზე ყველა წმინდა მამა პასუხობს ერთნაირად, რომ სხვათა განკითხვის მუდმივ ჩვევას უნდა დაუპირისპიროთ თვით განკითხვა, ანუ ჩვენივე თავის განკითხვა. აი მაგალითად შესცოდა მოყვასმა, დაეცა ცოდვით და შენ მოგდის აზრი, რომ ის განიკითხო. აი ამის ნაცვლად უნდა ეცადო, რომ შენი თავი განიკითხო და თქვა, იფიქრო, განიცადო, აღიარო შენ თავთან, რომ აი დღეს ეს ჩემი ძმა დაეცა ცოდვით და ხვალ კი შეიძლება მე დავეცე და შეიძლება უარესათაც კი დავეცე. და ის შეიძლება ინანიებს უკვე, ან უკვე მოინანია. მე კიდე სათანადოდ არ ვინანიებ. მაშასადამე, აი არ განკითხვა დაკავშირებულია ასევე სინანულთანაც. სინანულიც ამით იწყება. ეს რა თქმა უნდა ძნელია და ღვაწლს მოითხოვს, მაგრამ ჩვენ ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებაში უნდა ვიაროთ სწორედ ძნელი გზით, ჯვარცმის გზით. და ამდენად, ვისაც სურს სულის ცხონება და სწყურია ღვთის სასუფეველი, უნდა იაროს აი ამ გზით, რასაც ქვია არ განკითხვა. და დღეს წმინდა ეკლესია, რომელსაც შევყავართ ჩვენ დიდ მარხვაში, მოგვიწოდებს სწორედ ამისკენ, არ განკითხვისკენ, განუკითხველობისკენ, აი ამ სანატრელი სათნოებისკენ, რომლის გარეშეც სულის ცხონებაც შეუძლებელია. იმიტომ რომ, როგორც გითხარით, სადაც არის განკითხვა, იქ არ არის სულიერი ცხოვრება, იქ არ არის სიყვარული. რა არის აბა? მხოლოდ გარეგნული მხარეა ქრისტიანული ცხოვრების. და აი ამიტომ ჩვენ უნდა ვევედროთ უფალს, რომ შეგვეწიოს ამ თვისების მოპოვებაში, რომ ვისწავლოთ ჩვენი მოყვასების არ განკითხვა და ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ამას გვასწავლიან ჩვენ ეკლესიის წმინდა მამები, რომ როგორც კი მოგინდება განკითხვა, როგორც კი ეს აზრი მოგივა, მაშინვე უნდა განაგდო იგი შენგან, დაუპირისპირო შენივე თავის განკითხვა და იფიქრო, რომ აი ჩემმა ძმამ ახლა შესცოდა, ხვალ კიდე შეიძლება მე უარესად შევცოდო და რომ მე უარესი ვარ მასზე. და ჩვენ კიდევ, როცა ადამიანებს განვიკითხავთ, როგორც წესი ვფიქრობთ, რომ რაღაცით მე მაინც უკეთესი ვარ მასზე. და თუ ვცდილობთ, რომ აი სულიერ გზას შევუდგეთ, ზოგჯერ ეს აზრიც გაგვიელვებს ხოლმე, რომ არა, მე არ ვარ სხვაზე უკეთესი. შეიძლება აი ამ კაცზე უარესიც ვარ ახლა, ვისაც განვიკითხავ. მაგრამ ეს წამიერად გაგვიელვებს ხოლმე და იქვე მალევე ისევ განვიკითხავთ ამ ადამიანს. და აი ვინაიდან ასე მივეჩვიეთ ჩვენ განკითხვას, ამიტომაც შორს ვართ ნამდვილი ქრისტიანული და სულიერი ცხოვრებისგან და იმ გზისგან, რომელსაც შეჰყავს ცათა სასუფეველში. აი ძვირფასო ძმებო და დებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, დავფიქრდეთ ამაზე, რომ მიტევებასთან, მიტევების ამ სათნოებასთან დაკავშირებულია ძალიან მჭიდროდ არ განკითხვის თვისება. და აი ამიტომ წმინდა ეკლესია დიდ მარხვაში გვიდგენს ჩვენ ყოველდღიურ საკითხავად ღირსი ეფრემ ასურის ლოცვას, რომელიც სრულდება შემდეგი სიტყვებით: თხოვნით, რომ უფალმა მოგვანიჭოს განცდა თვისთა ცოდვათა და არა განკითხვა ძმისა ჩვენისა. ამინ. ერთმა დაგლოცოთ. დიდი მარხვის დაწყებასთან ერთად ღირსი და ღმერთშემოსილი მამის, წმინდა ანდრია კრეტელის მიერ შედგენილი სინანულის დიდი კანონი იკითხება. ღვთისმსახურება სამების საპატრიარქო ტაძარში ხვალ 18 საათზე დაიწყება. ლოცვის განრიგის შესახებ ინფორმაცია ტაძარში შეკრებილებს არქიმანდრიტმა იოანე მჭედლიშვილმა მიაწოდა. შეგახსენებთ, რომ წმინდა ანდრია კრეტელის კანონი დიდი მარხვის პირველი შვიდეულის ორშაბათს, სამშაბათს, ოთხშაბათსა და ხუთშაბათს ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში დიდ სერობაზე იკითხება. წმინდა ანდრია კრიტელის სინანულის კანონი ორშაბათს, სამშაბათს, ოთხშაბათსა და ხუთშაბათს დაიწყება საღამოს 6 საათზე.